მოვამზადოთ ლეჩო მწვანე ბულგარული წიწაკისგან. ამისათვის დაგვჭირდება 1/2 კილო პომიდორი გავრეცხოთ. გავჭრათ 4-ად, მოვაცალოთ თეთრი ნაწილები და კარგად დავაბლენდეროთ. 1 კილო მწვანე ბულგარული წიწაკაც გავრეცხოთ. ამოვაცალოთ შიგ თავსი, გავჭრათ 2-ად და დავჭრათ გრძელ წრგ ნაწილებად. გავთუთქოთ მარილწყალში 3-4 წუთის განმავლობაში და შემდეგ გადავწუროთ საწურზე. 1 კილოს ტაფილო გავთალოთ, გავრეცხოთ, გავჭრათ შუაზე, დავჭრათ პატარა ნაწილებად და შევწვათ ზეთში ოქროს ფრამდე. 1 თავი ხახვი და 3 კბილინიური დავჭრათ წვრილად და იგივე ტაფაზე შევბრაწოთ ესეც ოქროს ფრად. ჩავამატოთ დაბლენდერებული პომიდორი, 100 გრამი ოხრახუში და რამდენიმე ღერი ნიახური დავჭრათ და ჩავამატოთ ტაფაში. ასევე ჩავამატოთ ჩემწვარის ტაფილო, გათუთქული ბულგარული წიწაკა. მარილი გემოვნებით. დავახუროთ თავზე და ვადუღოთ კიდევ 3-4 წუთი და უგემრიელესი ლეჩოც მზად არის. გადმოიღეთ თასში. შეინახეთ გაგრილების შემდეგ მაცივარში და გემრიელად მიირთვით. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ და აკომენტარეთ, მოიწონეთ.